კარტი როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენ ორს როგორ ხედავთ? აბა, ჯეინ ოსტინის ტაროს სამი კარტი როგორ ხედავთ თქვენ ორს? თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? 1 2 3 თქვენ იმედი გაქვთ რომ ისე იქნება როგორც? აი, უკვე თვითონ გარანტირებულია, რომ აი დარწმუნებული ხართ, რომ ერთად იქნებით. ეს არის ურთიერთობა სხვათაშორის არც ისეთი გარკვეული კითხვის ნიშნებით, მაგრამ ორივე მაინც ბედნიერად გრძნობს თავს. აქ არის რვიანის კვერთხები, ვალეტის კვერთხები. ეს არ არის ჩამოყალიბებული პიროვნება, ეს არ არის შემდგარი პიროვნება. მაინც და მაინც ნუიჩქარებთ, მაინც და მაინც ნუიჩქარებთ ნაბიჯების გადადგმას, ხო? რაღაცა დრო მიეცით თქვენს ურთიერთობას, აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა.